რა აუცილებელია რომ ნებისმიერმა ფერმერმა გლეხმა ეს უნდა გაეთვალისწინოს, იმიტომ რომ ფუტკარი არა მარტო მეფუტკრისთვის არის სასარგებლო, ფუტკარი ზოგადად არის სასარგებლო და იგივე ნებისმიერი ყვავილის დამტვერვა უკეთესად ხდება მოგეხსენებათ, როცა ახლომახლო ფუტკარი არის. ასე რომ მე ვფიქრობ ნებისმიერმა ფერმერმა გლეხმა ეს უნდა გაითვალისწინოს, რომ თუ მის ახლოს ვინმე ეწევა ამ საქმიანობას, აუცილებლად უნდა შეატყობინოს.